სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. აქ არის. ლოცვის შესახებ წმინდა მამათა სწავლებანი. პირველ ყოვლისა იმის შესახებ, რომ ყველამ ვიცით, ლოცვა ეს არის საუბარი ღმერთთან. ყველა სერიოზული ადამიანი ცდილობს ნებისმიერ ადამიანთან საუბრისას იყოს გულწრფელი, საქმიანი და მისი საუბარი იყოს მოკლებული ყოველგვარ უქმის მეტყველებას. და ბუნებრივია, როდესაც ჩვენ ვლოცულობთ, ანუ ვსაუბრობთ ღმერთთან, ასევე ეს საუბარიც, ეს ჩვენი ლოცვაც უნდა იყოს აღსავსე გულწრფელობით და კონკრეტულობით. მაშ ასე მოусმინოთ წმინდა მამებს. ლოცვა თავისი კეთილნაყოფიერებით სათნოებათა წყებაში დედოფლად იწოდება. არც ერთი სათნოების შესახებ იმდენი არ თქმულა, რამდენიც ლოცვაზე არის ნათქვამი. ის გონებასა და გულს ღმრთისაკენ აღამაღლებს. მისი მეოხებით ადამიანი ანგელოზთა დასს უერთდება. მათი ნეტარების თანაზიარი ხდება და სიბრძნით იმსჯვალება. ლოცვა არის გუნდრუკი ღმრთის მაამებელი, ხიდი განსაცდელთა დროს გასავლელი, მორწმუნეთა ზღუდე შეუვალი, უსაფრთხო ნავსაყუდელი, ღვთაებრივი სამოსი, რომელიც სულს სილამაზითა და სათნოებით შემოსავს. ლოცვა სულის სუნთქვაა, მისი საზრდოა. ლოცვა სათნოებათა დედაა, სიწმინდის დამცველია, უბიწოების ბეჭედია. საიმედო თავდაცვაა ჩვენი უძველესი მტრის ეშმაკის მანქანებისაგან. მტერი ქრისტეს სახელით ლოცვით დაამარცხებ. მასზე მძლავრი იარაღი არც ზეცაში და არც ამ ქვეყანად არ არსებობს. ლოცვა სიმშვიდის გამტკიცებაა, ღმრთის წყალობის გამოთხოვნაა ცოდვათა შესამდობელად. ნავსაყუდელია, რომელსაც მძვინვარე ტალღები ვერაფერს დააკლებს. გონების ნათელია, სასო წარკვეთილების შემმუსრველია, დარდის განმაქარვებელია, იმედის დასაბამია, მრისხანების დამაცხრობელია, განსასჯელთა მეოხია, გაჭირვებულთა ხსნა. ლოცვამ ვეშაპი იონას სახლად აქცია. სიკვდილის პირას მყოფი ეზეკიელი სიცოცხლისაკენ მოაბრუნა. ბაბილონელი ყრმების ცეცხლი ცვარად შესცვალა. ელია კაცივე იყო მსგავსი ჩვენი და ლოცვაი არა ილოცა წვიმა და არა წვიმა ქვეყანასა ზედა 3 წელ და 6 თვე. როცა მოციქულებმა უწმინდულ სულთა განდევნა ვერ შეძლეს, მაცხოვარმა მათ უთხრა: ხოლო ესე ნათესავი არარაით განვალს გარნა ლოცვითა და მარხვითა. ადამიანის ცხოვრებაში ლოცვაზე ძვირფასი არაფერია. არ არსებობს მასზე ძლიერი ძალა. ის შეუძლებელს შესაძლებლად ხდის, ბნელს ადვილად მოუხერხებელს მოსახერხებლად ლოცვა აღასრულებს. ლოცვა იმდენად აუცილებელია სულისათვის, რამდენადაც ჰაერი სუნთქვისათვის, წყალი მცენარისათვის. ლოცვა სინათლეა სულისათვის. ვინც არ ლოცულობს, ის მოკლებულია ღმერთთან ურთიერთობას და ჰგავს უნაყოფო ხეს, რომელიც უნდა მოეკვეთოს და ცეცხლსა დაედვას. ვინც არ ლოცულობს, თავის საქმეში ღმრთის კურთხევასაც ვერ იღებს. არა, თუმცა უფალმან აღაშენა სახლი, ცუდად შორებიან მაშენებელნი მისნი. მთელი დღე მშვიდობიანად, წმინდად და უცოდველად რომ გაატარო, ამისათვის ერთადერთი საშუალება არსებობს. მდილით გაღვიძებისთანავე გულწრფელი და მხურვალე ლოცვა. ლოცვით გულში შედის იესო ქრისტე, მამასთან და სული წმინდასთან ერთად და სულს ბოროტებასთან ბრძოლაში სიმტკიცესა და გამძლეობას აძლევს.. ბრმის უბედურება ის არის, რომ სინათლეს ვერ ხედავს, ხოლო ქრისტიანისათვის უფრო დიდი უბედურებაა ლოცვითი განწყობის დაკარგვა. ხშირად ამბობდნენ წმინდა მამები, როდესაც რაღაც განსაკუთრებული დემონისეული შემოტევის შემდეგ ლოცვა დავკარგეო. ანუ აი ის მალმოსილება დაკარგეს, რომელიც თან ახლავს ლოცვას. შემდეგ, რა თქმა უნდა, ისინი დიდი მამები იყვნენ და იბრუნებდნენ კვლავ ლოცვას. ასევე უნდა ვიყოთ ჩვენც. რაღაც სხვადასხვა შემთხვევებში შეიძლება მოხდეს ისე, რომ დავკარგოთ ჩვენც ლოცვა. ანუ ჩვენი ლოცვა არ იყოს გულწრფელი, არ იყოს გულისხმიერებით სავსე. უნდა შევეცადოთ, რაც შეიძლება მალე ისევ დაუბრუნდეთ ლოცვით განწყობას, გულწრფელ ლოცვას, გულისხმიერ ლოცვას. ასე ცულში სიბნელე მყოფობს და სხეულთან გაყრის შემთხვევაში მისი ხვედრი სამარადისო წყდიადი იქნება, ვინც საბოლოოდ დაკარგავს ლოცვას. ამბობენ, თუ არ გეხალისება, ნუ ილოცებო. ეს ამქვეყნიური სიბრძნეა. თუ გამოტოვებ ლოცვას, ასე მთლად განეშორები მას. ხორცს კი სწორედ ეს სურს, ცათა სასუფეველი იიძულების. თუ საკუთარ თავს სიკეთის ქმნას არ აიძულებ, ვერ ცხონდები. ამიტომ მხოლოდ მაშინ კი არ უნდა ილოცო, როცა ამის ხასიათზე ხარ, არამედ მაშინაც, როდესაც ლოცვა არ გსურს. როცა სიზარმაცე, ძილი, საზღვრუნავი საქმეები ლოცვაში ხელს გიშლის და ამის მიუხედავად მაინც ლოცულობ. საკუთარ თავს ებრძვი, აიძულებ და სულიერად წინ მიდიხარ. ეს ლოცვა ზეცაში აღიძევა და ღმრთის წინაშე წარსდგება. ლოცვისას ბოროტი მტერი მლოცველს მთელი ძალით ებრძვის, სხვადასხვა საცდურებს უქმნის, თავს ესხმის. ეს საცდურები მრავალგვარია. ლოცვისას ეშმაკი ადამიანს გონებაში გაახსენებს ისეთ საქმეებს, რომელთა გადადებაც თითქოს არ შეიძლებოდეს. მას ნუ მოусმენ. ლოცვის შემდეგ ღმრთის მადლი ყველაფერში დაგეხმარება. ლოცვისას ამქვეყნიური საზღვრუნავები დროებით დავივიწყოთ. არ დაუგდოთ ყური გულის სიტყვებს, რომლებიც მთელი ძალით წინ აღვიდგებიან, როგორც მებრძოლმა ყველაფერი უნდა მოიგერიო შენ. ლოცვა მექანიკური საქმე არ არის. ის ღმრთის წინაშე დგომა და მასთან საუბარია. თავდაბლურად ღვთის მოშიშებით ილოცეთ. გეშინოდეთ, რომ ლოცვის ნაცვლად მისი შეურაცხყოფა არ გამოგივიდეთ. გონება ყოველგვარი ცნობის მოყვარეობისაგან დაიცავით. ისევე როგორც უღირსი ზიარებისას, ასევე უღირსი ლოცვის შემდეგ სული ერთნაირად არის დამძიმებული. ეს ნიშნავს, რომ უფალი არ შედის ჩვენს გულში. ის შეურაცხყოფილია ჩვენი გულის სიცივითა და ურწმუნოებით და უფლის დაშვებით მასში ბოროტი სული იბუდებს. ლოცვის დასაწყისში აზრებს უნდა ვებრძოლოთ. მომდევნო საფეხურებზე გონება აზრებით უკვე აღარ იფანტება. ლოცვის სიტყვებშია მოქცეული, ხოლო სრულყოფილი ლოცვისას მთელი არსება ღმრთის სიყვარულით იმსჭვალება. ლოცვის დროს სიმდაბლე და ცოდვათა გამო შემოსრული სული უნდა გქონდეს. ვინც გულში საკუთარ თავს ცოდვილად არ მიიჩნევს, მას მის ლოცვას ღმერთი არ შეისმენს. ეს მეზღვერისა და ფარისევლის ლოცვიდანაც კარგად ჩანს. სიმდაბლითა და სინანულის ცრემლებით შეზავებულ ლოცვას ღმერთი აუცილებლად შეისმენს. სულიდან ამოსული ლოცვა ზეცად მიაღწევს. ნუ შეწყვეტ ლოცვას, სანამ მისი ცეცხლი და ცრემლთა დინება თავისთავად არ შეწყდება, რადგან შეიძლება სხვა ასეთი ჟამი ცოდვათა მომტევებელი ცხოვრებაში ვეღარ იპოვო. ლოცვისას თუ რომელიმე ფრაზა გულში განსაკუთრებით ღრმად ჩაგწევდა, მრავალგზის გაიმეორე. იცოდე, რომ შენთან ერთად მფარველი ანგელოზი ლოცულობს. კარგია ლოცვა, როცა უფალი ლნობიერების ცრემლებს გვაძლევს. ამ წუთებში უმჯობესია ცოდვილ დედაკაცს მივემსგავსოთ და გონებით ჯვარცმულს შეუერთდეთ. არ არსებობს უფრო აღმატებული სიკეთე, ვიდრე უფალთან ერთობა. დემონები თავგამოდებით ცდილობენ ლოცვის დრო წაგვართვან. ყურადღება გადაგვატანინონ, რომ შენ სხვა საქმეებით დაკავდე. ნუ მოусმენ მათ, რათა მათგან შეურაცხყოფილი არ აღმოჩნდე. ილოცე საკუთარი ცოდვების შენდობისათვის, მთელი გულით. აპატიე წყენა მოყვასსაც, მცირე გულისწყრომაც კი გვართმევს ლოცვის უფლებას. გულისწყრომით გაჯერებული ლოცვა სისაძაგლია ღვთის წინაშე. როგორც სხვებს მოექცევი, ღმერთი შენც ისე მოგექცევა. თუ არ გსურს შენთვის საძულველი ადამიანისათვის ილოცო, იმის გამო მაინც ილოცე, რომ ლოცვა გიჭირს. ექიმს იმიტომ მაინც მიმართე, რომ სულიერად ავად ხარ. ილოცე, რომ ღმერთმა გასწავლოს უზაყველობა და მოთმინება. ილოცე, რომ გასწავლოს არა მარტო მოყვასის, არამედ მტრის სიყვარულიც. ილოცე, რომ გასწავლოს ისეთივე გულწრფელი ლოცვა არა კეთილმოსურნეთათვის, როგორც კეთილს ყოფელთათვის გაქვს და გაგაჩნია. თუ მტრებისათვის ილოცებ, სიმშვიდეს პოვებ. რატომ აქვს ასეთი დიდი ძალა ერთმანეთისათვის გულწრფელ ლოცვას? იმიტომ რომ ლოცვისას ჩემი სული მიეახლება უფალს და ერთობაშია მასთან. ხოლო ვისთვისაც ვლოცულობთ, მათთან რწმენითა და სიყვარულით ვერთიანდებით, რადგან ამ დროს ჩემში მოქმედი სული ღმრთის მყოფობს მასთანაც და ყოველივეს ის აღასრულებს. თუ ვინმესთან ნაჭყუბარი ხარ და თავს უდანაშაულოდ გრძნობ, ეცადე რომ პირველი შენ შეურიგდე. ბევრი ადამიანი გასაჭირსა და მწუხარებაში ღვთის გარდა შველას ყველგან ეძებს, ხოლო თუ ვერ იპოვის, მაშინ ღმერთს მიმართავს, მაგრამ რწმენის სიმწირის გამო ხშირად თხოვნა არ უსრულდება. თუ გსურს ღმრთისაგან რაიმე წყალობა გამოითხოვო, სანამ ლოცვას დაიწყებდე, მტკიცე რწმენით აღიჭურვე. შენგან ყოველგვარი ეჭვი და ურწმუნოება განდევნე. ცუდია თუ კი ლოცვისას შენს გულში მტკიცე რწმენა არ აღმოჩნდება. თუ ეჭვი ღრმის, ნუ გეგონება, რომ ღმერთი შენს ლოცვას შეისმენს, დაეჭვება ღვთის გმობა. გულის უსირცხვილო ტყუილია. ლოცვისას აუცილებელია, რომ ლოცვისაგან მკაფიოდ იყოს განსაზღვრული ჩვენი სურვილი და გულიდან ამოსული იყოს ჩვენი ლოცვა. მთავარი და აუცილებელი პირობაა ლოცვისას, რომ ღვთის ნებას მიენდო, გამოსწორების გულწრფელი სურვილი და ყველაზე მთავარი კი უბოროტობა გქონდეს. ლოცვისას უნდა ვიყოთ მომთმენნი და გვჯეროდეს, რომ თუ ჩვენი სულისათვის სასარგებლო რამეს ვითხოვთ, აუცილებლად შეგვისრულდება. რაც არ უნდა დიდი ცოდვები გქონდეს, გულს ნუ გაიტეხ, ილოცე, ვიტიროთ ჩვენი ცოდვების გამო მცირე ცრემლები ჯოჯოხეთის ცეცხლს ჩააქრობს. ლოცვა, როგორც ღვთის მაღლი, ყოველთვის მალე არ გვეძლევა. მისთვის შრომა არის საჭირო, ხოლო რაც დიდი შრომით მოიპოვება, ის უფრო ძვირფასი და მტკიცეა. ლოცვისას უპირველეს ყოვლისა ღმერთს ყველაფრისათვის მადლობა უნდა შევსწიროთ. განსაკუთრებით კი განსაცდელების გამო. ეს უფალს გაცილებით მეტად ეამება, ვიდრე მისი წყალობისათვის აღვლენილი სამადლობელი. ლოცვა ილოცე ცოდვათა შენდობისათვის. შეიძლება იმისთვისაც ვილოცოთ, რომ ღმერთმა განსაცდელებისაგან გვიხსნას, მაგრამ ამის შესრულება მთლიანად ღვთის განგებას მივანდოთ. მაცხოვარი გეთსამანიის ბაღში ასე ლოცულობდა: მამაო ჩემო, უკვე თუ შესაძლებელ არს, თანა წარმხედინ ჩემგან სასურმელი ესე, ხოლო არა ვითარ მე მნებავს, არამედ ვითარცა შენ გნებავს. ანუ ყველა ლოცვის ბოლო სასრული ასეთი უნდა იყოს ჩვენგანაც, რომ ვთხოვთ ღმერთს რაიმე სურვილს, ვეხვეწებით განსაცდელში მყოფი ადამიანისათვის, უძლურებაში მყოფი ადამიანისათვის. ვითხოვოთ ეს. ჩვენი სიტყვებით თუ წმინდა მამათა ლოცვებით და ბოლოს აუცილებლად ვთქვათ და იყოს ნება შენი. რადგანაც არის ხშირ შემთხვევაში განსაცდელები დაშვებული იმიტომ, რომ ადამიანმა გულისხმა ხოს. ეს პირადად ჩვენზე იქნება თუ სხვა ადამიანზე, ვისთვისაც ჩვენ ვლოცულობთ, მხოლოდ და მხოლოდ უფალმა უწყის. ამიტომ ყოველთვის ვთქვათ, იყოს ნება შენი. არაერთ შემთხვევაში განსაცდელს გამოუსწორებია ადამიანის გონებაც და გულიც და ცხოვრების წესიც. როგორც არ უნდა გიჭირდეს ადამიანებისაგან ნუგეშს ნუ ეძებ, მხოლოდ ჩვენს სულთა ნუგეშინის მცემელს მიმართე. ილოცეთ ღვთისმშობელისადმი, როცა თქვენს ოჯახებში მტრობისა და ბოროტების ქარიშხალი აღდგება, მას ყოვლად მოწყალეთ დედოფალს ძალუძს ადამიანთა გულების დამშვიდება. მშვიდობა და სიყვარული ღვთისაგან მისი ერთადერთი წყაროდან მომდინარეობს. ღვთისმშობელი კი ღმერთთანაა, როგორც იესო ქრისტეს დედა. ის ჩვენი მეოხეა, იგი მთელი სამყაროს მშვიდობისათვის, განსაკუთრებით კი ქრისტიანებისათვის ლოცულობს. სანამ ღვთისმშობლისადმი ლოცვას დაიწყებდე, მტკიცედ გჯეროდეს, რომ ის წყალობის გარეშე არ დაგტოვებს. ეს ღირსეული და მართებული დამოკიდებულებაა. იგი ყოვლად მოწყალე უფლის, ყოვლად მოწყალე დედა და მისი ურიცხვი სიკეთის შესახებ მთელი ქრისტიანული ეკლესია ღაღადებს. ღმერთმა დაგლოცოთ და გაკურთხოთ. ღმერთმა ყველას მოგვცეს უნარი და ნიჭი, რომ ვილოცოთ ღმრთისადმი მთელი სულით, გულითა და გონებით. ღმერთმა დაგლოცოთ.